ტრაგედია თბილისში გუშინ დაახლოებით 20 საათსა და 20 წუთზე დატრიალდა და მასშტაბური აფეთქების კერა სავარაუდოდ მე-6 სართულზე მდებარე ის ბინა გახდა, სადაც არავინ ცხოვრობდა. დღის განმავლობაში გაზის მძაფრი სუნის გამო ადგილობრივებმა შესაბამისი კომპანიის წარმომადგენლები გამოიძახეს, რომლებმაც შემოწმების დროს პრობლემა ვერ დააფიქსირეს. მომხდარიდან რამდენიმე წუთში მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო, თუმცა აფეთქების უმძიმესი შედეგების გამო ადგილობრივების ნაწილს კორპუსის დატოვება გაუჭირდა. ავთანდილის 8 ნომრის ბინადრები ტრაგედიის წუთებს იხსენებენ. 16 იანვრის საღამო მოსალოდნელ საფრთხეზე თითქოს არაფერი მიანიშნებდა გაზის სუნის გარდა, თუმცა ტრაგედიის მასშტაბის წარმოდგენა ალბათ ამ ფაქტორის გათვალისწინებითაც არავის შეეძლო. ზუსტად 20 საათსა და 20 წუთზე დიდ დიღომში ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა. რა მოხდა მახლობლად მცხოვრებმა დაბნეულმა მოქალაქეებმა, მხოლოდ მას შემდეგ გაარკვიეს, რაც ჩამონგრეული კედლები შენიშნეს და დაინახეს შეშინებული ადამიანები, რომლებიც კორპუსიდან გამორბოდნენ. თავად ამ კორპუსში მცხოვრებნი კი მოგვიანებით საკუთარი თვალით ნანახსა და განცდილ შოკზე ყვებოდნენ. არ ვიცი, ყველა გამოვიბინეთ გარეთ და ლაპარაკის არ შეგვიძლია ისე ვართ. ქემისიძია დაჭრილი. არ ვიცი, არაფერი ვერ გავიგე, არც მიშვები. პირველი რამდენიმე წამი შოკი იყო, საერთოდ ვერ გავიგე რა ხდებოდა. მე გავიხედე გარეთ, მე-6 სართული იყო მთლიანად გამონგრეული რა. რამდენიმე წამიანი შოკის შემდეგ, რა ვიცი, პანიკა ატყდა, ყველა ცდილობდა რომ დაეტოვებინა კორპუსი. ფეხით ჩამოვედი, ჩამოსვლის დროს რომ ჩემი თვალით დავინახე ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სავარაუდოდ გარდაცვლილი იყო ძირსეგდო. მალევე გაირკვა, რომ აფეთქებას მსხვერპლი მოჰყვა. შენობიდან პირველი ცხედრის გამოსვენებას მოამბის ის გადამღები ჯგუფით შეესწრო, რომელმაც აფეთქების ეპიცენტრთან მიახლოება მომხდარიდან რამდენიმე წუთში შეძლო და შემთხვევის ადგილის ექსკლუზიური კადრები გადაიღო. პირველივე კადრებში კარგად ჩანდა აფეთქებისა და ნგრევის მასშტაბები, რომელსაც მსხვერპლი მოჰყვა. ადგილზე მისულმა მაშველებმა კორპუსში 3 გარდაცვლილი იპოვეს. 4 წლის ბიჭი კი შემთხვევიდან საათნახევარში საავადმყოფოში გარდაიცვალა. კორპუსის ევაკუაცია მალევე მოხერხდა. საცხოვრებელი ბინები დატოვეს მახლობლად მდებარე სახლის მობინადრეებმაც. აფეთქების ძლიერი ტალღა მოპირდაპირე კორპუსსაც მისწვდა, რომლის სადარბაზოებით შემთხვევიდან ცოტა ხანში მოამბეს ბეტონის ნამსხვრევებით სავსე დახვდა. კედლები, ფანჯრები და აივნები კი დანგრეული. მთელი ღამე ადგილზე მუშაობდნენ მაშველები და საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. ავთანდილის 8 ნომერში მალევე გამოჩნდნენ ექსპერტ-კრიმინალისტებიც, რომლებმაც ტრაგედიის გამომწვევი მიზეზები უნდა დაადგინონ. მუშაობთ ყველა მიმართულებით. ერთ-ერთი პირველი, ვინც შემთხვევის ადგილზე გამოჩნდა, დედაქალაქის მერი იყო. ცოტა ხანში ავთანდილის 8 ნომერში მივიდა პრემიერ-მინისტრიც. სიტუაციის ადგილზე გაცნობის შემდეგ პრემიერმა და მერმა იაშვილის კლინიკაში გადაინაცვლეს. სამედიცინო დაწესებულებებში დაზარალებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობას პირადად ეცნობოდა ჯანდაცვის მინისტრი. დაშავებულები საქართველოს პრეზიდენტმაც მოინახულა. უდიდესი ტრაგედია დაგვატყდა დღეს თავს. გარდაცვლილია 4 ადამიანი. მათ შორის ერთი მცირეწლოვანი ბავშვი. მინდა ვიმოვსამძიმრო ეს ტრაგედია ყველას. მძიმე ტრაგედია არის ქვეყნისთვის, ოჯახებისთვის პირველ რიგში და ქვეყნისთვის საერთოდ. აქ საავადმყოფოში გადმოყვანილი ბავშვების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მათ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრებათ. მუდმივად ხდება მათი მდგომარეობის გადაფასება. ორი მოზრდილის მდგომარეობაც ასევე საბედნიეროდ მსუბუქია. სულ სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა სამედიცინო დაწესებულებებში 10-მდე ადამიანი გადაიყვანეს, სხვადასხვა ხარისხის დაზიანებებით. ისინი კი ტრაგედიას უვნებელნი გადაურჩნენ დედაქალაქის მერიამ, დროებით სხვადასხვა სასტუმროებში. ღამითვე განათავსა. საცხოვრებლი თუ არ თუ ზრუნველყოფილი და საჭირო ნივთებით და ამ ეტაპზე არ გვაქვს ინფორმაცია, რა გველოდება გრძელვადიან პერსპექტივაში რა მოხდება, არ ვიცით. კორპუსის მაცხოვრებელთა ნაწილი ამ დრომდე სასტუმროში რჩება. ნაწილი კი თავს ახლობლებსა და ნათესავებს აფარებს. მთელი დღის განმავლობაში მათ მაშველების მეთვალყურეობით გამოჰქონდათ საცხოვრებელი სახლებიდან პირადი ნივთები. 16 დეკემბრის აფეთქების თვითმხილველები ტრაგედიის შემდეგ ბევრს ვერ საუბრობენ. იხსენებენ იმას, რომ მთელი დღის განმავლობაში კორპუსში გაზის სუნი იგრძნობოდა, თუმცა სად და რატომ დაგროვდა ბუნებრივი აირის ის ოდენობა, რომელსაც ასეთი მასშტაბების აფეთქება. თავად აფეთქებას კი 3 ზრდასრულისა და 1 ბავშვის სიცოცხლე მსხვერპლა უკვე გამოძიებამ უნდა დაადგინოს.